სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქალაქო სასამართლოს გადაუგზავნა საქართველოს არიკიდება საქმეც. აუდიტის სამსახურმა შეისწავლა საქართველოს არიკიდება წევრების გიგა ნასარიძის და ირაკლი ლექვინაძის მიერ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ განხორციელებული არაფულადი შემოწირულობის საკითხი. აუდიტის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ საქართველოს არიკიდებას მიერ სახელმწიფო აუდიტის სამსახურში წარმოდგენილ დოკუმენტაციაში არ არის ასახული ვიდეორგოლების სახით არაფულადი შემოწირულობის მიღების ფაქტი და არ არის დეკლარირებული მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ საქართველოს ორგანული კანონით დადგენილი წესების დაცვით. შესაბამისად, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქართველოს არიყიდებას მიმართ შეადგინა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი, რომელშიც ორგანული კანონით განსაზღვრული სანქციის ოდენობა შეადგენს 5000 ლარს. სამართალდარღვევის საქმე განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაეგზავნა.